ეს Irakli Alasaniasა და პრემიერ-მინისტრის დღევანდელი ან ახალი შეხვედრა არ გეგონოთ. Გასული წლის ოქტომბერში იმჟამინდელმა შინაგან საქმეთა მინისტრმა ღარიბაშვილმა ჯერ კიდევ თავდაცვის მინისტრი Irakli Alasania უწყებაში სამინისტროებს შორის კოორდინირებული მუშაობის დასადასტურებლად მიიღო. ეს ნაბიჯი ღარიბაშვილმა მას შემდეგ გადადგა, რაც ალასანიამ ეგრეთ წოდებული ჯიჰადის ვიდეოების საქმის ვერ გახსნის გამო საჯაროდ გამოთქვა პრეტენზიები. ღარიბაშვილმა მაშინ განაცხადა, რომ საქმე უკვე ერთი თვის გახსნილი იყო. მისმა პრესპიკერმა ისიც თქვა, რომ საჯარო განცხადებამდე სჯობდა ალასანიას ეს შინაგან საქმეთა მინისტრთან გადაემოწმებინა. დღეს არც ირაკლი ღარიბაშვილია შინაგან საქმეთა მინისტრი და არც ირაკლი ალასანია თავდაცვის უწყების ხელმძღვანელი. პრემიერ-მინისტრად დანიშნულმა ღარიბაშვილმა ალასანია თანამდებობიდან 2 დღის წინ მოხსნა. ღია დაპირისპირება მას შემდეგ დაიწყო, რაც ცოტა ხნის წინ გერმანიაში ირაკლი ალასანიას ვიზიტისას მისივე უწყების თანამშრომლები დააკავეს. მათ პროკურატურა სახელმწიფო ბიუჯეტიდან დიდი ოდენობით თანხის გაფლანგვას ედავებოდა. დაბრუნებისთანავე ალასანიამ განაცხადა, რომ მაღალჩინოსნების უდანაშაულობაში დარწმუნებული იყო და ამის დამტკიცებას დაგვპირდა. რამდენიმე დღეში ალასანიას უწყების კიდევ 5 თანამშრომელს ჯარისკაცების მოწამვლის ფაქტზე ბრალი წარუდგინეს. 4 ნოემბერს 18 საათზე პრემიერ-მინისტრმა თავდაცვის სამინისტროში არსებულ შემაშფოთებელ ფაქტებთან დაკავშირებით საპარლამენტო უმრავლესობასა და მინისტრებთან შეხვედრა დანიშნა. ზუსტად იმავე დროს ალასანიამ ბრიფინგი გამართა. პოლიტიკურ სარჩულზე ისაუბრა და პროკურატურის ქმედებას საქართველოს ევროატლანტიკურ არჩევანზე შეტევა უწოდა. იმავე საღამოს პრემიერ-მინისტრმა ალასანია სამინისტროს პოლიტიზებისა და უპასუხისმგებლო განცხადებების მიზეზით თანამდებობიდან მოხსნა. ამას მოყვა ირაკლი ალასანიას განცხადებები, ის რომ მან პრემიერში პროკურორი დაინახა, რომ საქართველოში იანუკოვიჩები ყავს, მან არც ქვეყანაში დიქტატურის მოახლოება გამორიცხა. მაშინ ჯერ კიდევ არ იყო გადაწყვეტილი დატოვებდა თუ არა ალასანიას პარტია თავისუფალი დემოკრატები კოალიცია ქართულ ოცნებას. Აღნიშნული საკითხის განსახილველად პარტიის წევრები პოლიტსაბჭოს ხდომაზე მივიდნენ, თუმცა ხდომაზე არასასურველი სტუმარი დახვდათ. მათთვის ყოფილი პრემიერ-მინისტრის ბიძინა ივანიშვილის დასწრება სიურპრიზი აღმოჩნდა და ალასანიამ საბოლოოდ მიიღო გადაწყვეტილება პარტიას კოალიცია დაეტოვებინა. რაც შეეხება დისკუსიებს, ის რეალურად ვერ შედგა. აქედან გამომდინარე, მე მინდა გითხრათ, რომ ჩვენ სასაუბროდ არ მოვსულვართ ბიძინა ივანიშვილთან. აღსანიშნავია, რომ ირაკლი ალასანიამ თავდაცვის სამინისტროს შენობა საქართველოში ამერიკის შეერთებული შტატების ელჩ რიჩარდ ნორლანდთან ერთად დატოვა. ირაკლი ალასანიას გადაყენებას კიდევ 2 მინისტრის გადადგომა მოჰყვა. მათ თანამდებობების დატოვება ქვეყანაში დიქტატურის მოახლოების და ხელისუფლების ევროპული კურსის ცვლილების დანახვის მიზეზებით ახსნეს. პოსტი დატოვეს საგარეო საქმეთა მინისტრის მოადგილეებმაც. თუმცა დღეს ცნობილი გახდა, რომ დავით ზალკალიანის გარდა ყველა თანამდებობაზე რჩება. მათ შორის თამარ ბერუჩაშვილიც, რომელიც თვლიდა, რომ ქვეყნის ევროპული კურსი საფრთხეშია. დღეს დარჩენილ მინისტრებთან შეხვედრისას ირაკლი ღარიბაშვილმა ალასანია მოღალატედ ავანტიურისტად უჭკუოდ და ამბიციურად შერაცხა. მან თავდაცვის უწყების ყოფილ ხელმძღვანელს ნაციონალური მოძრაობის ლობირებასა და მფარველობაშიც დასდო ბრალი, რაც ყველაზე მნიშვნელოვანია პრემიერ-მინისტრის საქართველოს მოსახლეობას სიურპრიზებს დაპირდა, რაც მისი თქმით თავად ალასანიასთვის შემარცხვენელი იქნება. ის რაც გააკეთა ალასანიამ, რა თქმა უნდა, ეს არის ჩემთვის პირადად 2012 წლის 1 ოქტომბრის გამარჯვების ღალატი. მე მინდა მოსახლეობას მოუწოდო, რომ დამშვიდნენ, არაფერი არ მოხდება, არც არაფერი არ ხდება რეალურად. 3 ავანტიურისტი პროცენტი 1 ავანტიურისტი და უჯგო მინისტრი ამბიციური ჩამოგშორდა. ერთადერთი ადამიანი, რომელიც პირდაპირ ღიად ლობირებდა, მფარველობდა ნაციონალებს, იყო ირაკლი ალასანია. დაწყებული იგი უგულავათი, ბოკერიათი განცხადება 2 დღის წინ, რომ ის აპირებს ყველასთან ითანამშრომლოს, ყველა პროევროპულ ძალებთან, მათ შორის ნაციონალებთან. რა თქმა უნდა, ეს არის კიდევ ერთი თვითლუსტრირება. მაგრამ მოსახლეობა კიდევ მეორებ ძალიან ბევრ ამის გაიგებს, ძალიან ბევრ სიურპრიზს გაიგებს. პრემიერის დღევანდელ განცხადებას ადრესატმა დღესვე უპასუხა. ყველანაირ კორექტურობას გაცდა პრემიერ-მინისტრი. ჩემი აზრით, მართალი კაცები, ვისაც სახე აქვთ, ისინი სახეს არ კარგავენ. ამ შემთხვევაში პრემიერ-მინისტრმა სახე დაკარგა. მე იგივეთი ვერ უპასუხებ, მე პატივცემ ინსტიტუციებს და აქედან გამომდინარე, მე მინდა უბრალოდ მას მოუწოდო, რომ მეორეჯერ ესეთი რამ აღარ გააკეთოს. Დღეს კი საკუთარი სიმართლის დამტკიცებას პრემიერ-მინისტრი და ირაკლი ალასანია დიპლომატებთან ცდილობდნენ. Სურს პირადად გესაუბროთ მთავრობაში ცვლილებების შესახებ. Მესმის რომ ამ ცვლილებებმა შეიძლება გარკვეული კითხვები გაუჩინოს ჩვენს მეგობრებს და მემსურს დაგარწმუნოთ, რომ მთავრობის პოლიტიკა არ შეცვლილა და არც შეიცვლება. Სურს დაგარწმუნოთ, რომ ეს წმიდად შიდა პოლიტიკური საკითხებია და ისინი გავლენას არ მოახდენს ჩვენ საგარეო ურთიერთობებზე. Ქონდა იმედი, რომ თავისუფალი დემოკრატები დარჩებოდნენ მმართველ კოალიციაში. მე იმედს ვიტოვებ, რომ როგორც კი სიტუაცია დაწყნარდება, ისინი ხელისუფლებასთან გონივრულ და კონსტრუქციულ ურთიერთობას დაიწყებენ. ისინი კარგი და წესიერი ადამიანები არიან, რომლებსაც შეუძლიათ თავიანთი ქვეყნისთვის ბევრი კარგი რამის გაკეთება. Სიმართლე გითხრათ, მათი გადასვლა ოპოზიციაში ქართულ დემოკრატიას უფრო გააძლიერებს. Შეხვედრაზე ვისაუბრეთ ბოლო პერიოდში პროკურატურის მიერ წარმოებულ იერიშზე პოლიტიკური ნიშნით თავდაცვის ყოფილი მინისტრის მიმართ და ზოგადად თავისუფალი დემოკრატების მიმართ, რაც ჩვენის მხრიდან არის ჩათვლილი, რომ ეს არის მიზანმიმართული, რომ დაზიანდეს ჩვენი ქვეყნის იმიჯი გარეთ და ხელი შეეშალოს იმ მიზნების შესრულებას, რაც დასახული აქვს ქვეყანას ბუნებრივია ევროპაში და ევროატლანტიკურ სივრცეში სრული ინტეგრაციისთვის. აღსანიშნავია, რომ 8 ნოემბერს ირაკლი ალასანიას პარტია თავისუფალი დემოკრატების ყრილობა გაიმართება.